გამარჯობა, მინდა გავაკეთო მოკლე განცხადება. ახლა ქართული ოცნების პროპაგანდისტულ არხებზე გამოჩნდა ესეთი რებუსი, რომ საცოდავი გოგა ბარბაკაძე თურმე 1000 ლარი აქვს ხელფასი და აუ როგორ არჩენს ოჯახს. მე მინდა შეგახსენო თქვენ, რომ ეს ეგრეთ წოდებული მსახეობი არის სუსის გავლენის აგენტი. სწორედ სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა და მთელმა კოცებმა და ლევან იზორიამ ადამიანს და ზუსტად იმ ჯგუფს, რომელსაც მე ხელმძღვანელობდი, როდესაც სხვა პროვოკაცია ვერ მოუწყო და ვერ შეიტყვა სხვადასხვა სიმახინჯეში, აი ეს ნაძირალა იმდენი თვალთვალის შემდეგ უშიშროების არალეგალური პროვოკაციების შემდეგ, რა თქმა უნდა, მიყურადების, ვიდეო გადაღებების და ამის შემდეგ უკანონო მოსმენის შემდეგ ჩამისაფრეს ეს ნაძირალა რამოდენიმე სუსის პროვოკატორთან ერთად სპორტდარბაზში, სადაც ვარჯიშობდი, ეს არის ილიას ბაღი და 9 აპრილს ერისთვის ამ სისხლიან დღეს ნამდვილად არაფერი არ ხდება. შემთხვევით მომიწყო თავდასხმა, იღებდნენ ამ თავდასხმას ვიდეო კამერით და ვინმე ნიკოლაიშვილი, ეგრეთ წოდებული ადვოკატად გასაღებული სუსის ჩვეულებრივი ბოზი, სადგინახიათ ესეთი შემთხვევა, ადამიანთან მიდიოდე საქმის გასარკვევად ადვოკატთან ერთად, რა. ა მომიწყეს ეს თავდასხმა იმ მოტივით, რომ ამათ ეგონათ, რომ რადგან მე ყოფილი სამხედრო ვიყავი, იქ იარაღზე გამიცდებოდა ხელი ან ხელშეუბრუნები და მე კონტრხული გნობისთვის დამდემდემ ბრალს. რა თქმა უნდა, კამერის ყველა ჩანაწერები დღისით, მზისით, ქალაქის ცენტრში, დედაქალაქის ცენტრში, ხო, არ არის აი პლეხანოვზე, რომ თურმე ვერ ნახეს კამერის ჩანაწერები და მიუხედავად იმისა, რომ დაზიანება მქონდა მიღებული, დაზარალებულადაც ვიყავი ამ დამოწმული პროკურატურის მიერ ცნობილი, აღმოჩნდა, რომ თურმე ეს ადამიანები სულიად უდანაშაულო ყოფილან, ლამის თვალი ამომთხარეს, უკლიდან დამარტყეს ცივი იარაღი და მოუშვეს გარეთ. მე საფრანგეთმა მცნო პოლიტიკურ დევნილად, მთელი რიგი რა თქმა უნდა დოკუმენტების წარდგენის შემდეგ, ესენი გამოდიან ახლა ის მეტრაკი ანრი ჯოხაძე როა, პროპაგანდონისტური არხები როა დიმედის ტელევიზიაზე და იზახის თურმე, რომ აი მაგარი ბიჭია და ვისაც უნდა პოლიტიკურ თავშესაფარს გაუკეთებს გოგა ბარბაკაძე, რომელმაც საკუთარი ცოლი მიაქირავა სახელმწიფო უშიშროების სამსახურს. და ვითომ არიციან, რომ თავდაცვის სამინისტრო სად იყო და ამ დროს ლამის იქ ცხოვრობდნენ ეს დედამოწყნულები და საცოდავს თურმე 1000 ლარზე მეტი არა აქვს შემოსავალი. ნახევარი ბიუჯეტი გადის ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ მხარდამჭერებში, ვითომ მომღერლებში, ვითომ სახეობებში, ვითომ სპორტსმენებში, მათ გადაბირებაში, მათ ლოიალიზმის ყიდვაში და რა თქმა უნდა, მე ამას იყენებენ საზოგადოების საწინააღმდეგოდ. ახლა მე აქედან კიდე ერთხელ მინდა ქართულ ოცნებას უთხრა, არაფერი არ დამთავრებულა თქვენთვის, ჩემი საქმე არის სტრასბურგის სასამართლოში. ეს საქმეც დამთავრდება, რა თქმა უნდა, თქვენი წაგებით, თქვენ ამ პროცესს აუცილებლად წააგებთ. გაარჩენი ახლა, რა ვიცი რა, ტყავდეთ ეს გოგა ბარბაკაძე, რა ვიცი, დააბრალეთ, გინდა მსახეობობა დააბრალეთ, გინდა აგენტობა დააბრალეთ, კი არის ვებხვის ტყაოსნის მაგინებელი რობერტა სტურუას ტრიკოში მაცხოვრებელი ბოზი და რა ვიცი, ტყავდეთ რა, თქვენი ნება არის, თქვენი პოლიტიკური სამარის კარზე უკანასკნელი ფიცარი არის და როგორც გინდათ ისე გამოიყენეთ, რა ჩემი საქმეა, რა ვიცი, ალენ დოლიონი მოკვდა აგერ იმაში საფრანგეთში და გოგა ბარბაკაძე ყავდეთ მაგ მსახიობად. ნება თქვენი ამარა, ამათმა უნდა იცოდნენ და მე ძალიან კარგად მქონდა შეგნებული ჩემი ძალაც და ჩემი პასუხისმგებლობას. გამომდინარე იქედან, რომ მე მქონდა გარკვეული გავლენა და ძალა ჩემ საზოგადოებაში, ხო, უფრო მეტი მქონდა პასუხისმგებლობა. ამიტომ იყო ის მიზეზი, რომ გოგა ბარბაკაძის ნაერ ნაბიჭვარს, რომელსაც არანაირ დუელშიც არ გამოვიწვევ, მაგას დუელის ღირსადაც არ ვცნობ მე რა, 5 და 6 კაცის თანხლებით რომ დამესხა თავს, ხელი არ დაუბრუნე რა. იმიტომ რომ ეს იქნებოდა ზუსტად ის მომენტი, როგორც გაუშვა გიორგი ჭელიძე უსამართლოდ, უდანაშაულოდ პოლიტიკური ნიშნის ციხეში, აი ესე დამაბრუნებდნენ, დამალპობდნენ ამის ციხეში და მე რა გინდა კოცების ციხიდან, მე რა მეყვირა, გინდა არ მეყვირა, ამას არ ექნებოდა არანაირი შედეგი. აი ესეთი უნიჭო მსახეობებით არიან სავსე მთელი ქართული ოცნება, უკვე რო კულტურას ვერ თავაზობენ, ვერ შეესთავაზებენ ესენი კულტურა საზოგადოებას, იმიტომ რუსთაველის თეატრში ეს ხახადეს ალაფუშეტიზე მიაქირავებს ბანკირებს, მე გადმოდიან ქუჩაში და თამაშობენ ქართული ოცნების პროვოკატორების როლებს.
ასვალანელად არც უნდა იყოს, იმიტომ მათთვის სხვა სცენა წარმოუდგენელია რო იყოს მათთვის მისაღები, ეს არც არის საზოგადოებისთვის ესენი. ება მათია ითამაშონ, რადგან ეს უნიჭო სცენები ართონ ეს უნიჭო საზოგადოება, რითიც ყედა ყვებავენ, მაგრამ ის რო ამ ხალხს ფული არა აქვს და საცოდავია და დედა რა ეშველება და დედა ოჯახს როგორ გაიტანენ, ხო ესა ღრმა სიცრუე. ეს არის ღრმა სიცრუე, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც მცირეწლოვანი ბავშვები იღუპება შიმშილი და მცირეწლოვანი ბავშვების დედებს აბრალებენ მეძაობას იმის გულისთვის, რომ ქართულ ოცნებას არ შეეხოცოს ხელი, აი რა ფაქტიც უნახეთ ჩვენ ზუგდიდში. სწორედ აი ეს ადამიანები ზარცვავენ საზოგადოებას და ესენი პარავენ იმ ბავშვებს ლუკმაპურს, რომლებიც ქართული ოცნების საკეთილდღეოდ მუშაობენ რა. არაფერი არ დამთავრებულა, ყველაფერი სწორედ ახლა იწყება. და თქვენ აუცილებლად მიიღებთ საპასუხო რეაქციას ჩემგან. მნიშვნელობა არ აქვს ამას რამდენი წელი გავა. პასუხი აუცილებლად მოგეთხოვებათ ყველაფერს.